წერეთელს უნდა მოусმინოთ. მოგესალმებით ბატონო მალხა, ძალიან დიდი მადლობა რომ მიიღებთ დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობას. ბატონო მალხა, მე ტელემაყურებელს გავაცანი და ეს ინფორმაცია რომ კომპანიის სახელმწიფოს წარმომადგენლები აცხადებენ რომ მათ ოფიციალური კომენტარი ამასთან დაკავშირებით არ აქვს. უფრო მეტიც ბატონმა გიორგი გახარიამ თქვა რომ ის მოლაპარაკებებს დაიწყებს კომპანიასთან და აქამდე ამ ინფორმაციას არ ფლობდა. Თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? ჩვენ კომპანია ჯორჯია მანგანეზის წარმომადგენლებმა გვითხრეს რომ 4 თვეა მთავრობასთან საუბრობენ. რატომ მალავს მთავრობა რომ მოლაპარაკებებს აწარმოებდა კომპანია ჯორჯია მანგანესთან? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენ სტუმარს, თქვენ პრობლემებს. რატომ მალავს, არ ვიცი, მალავს თუ არ მალავს მთავრობა, მაგრამ მეც ვიცი რომ მთავრობასთან კომუნიკაცია ქონდა ჯორჯია მანგანეზის ხელმძღვანელობას. ეს ვიცი მხოლოდ მე. თვითონ ეხლა მთავრობაში შეხვედრები გეგმავ და მომავალ კვირაში მოხდება ეს და პასუხიც ზუსტი და კონკრეტული მექნება. ბატონო მალხა, თქვენ ჭიათურის მაჟორიტარი დეპუტატი ბრძანდებით და ყოველთვის პრობლემას წარმოადგენდა წიაღის შესახებ კანონი, რომელიც საქართველოში არსებობს. ეს კანონი კომპანიას აძლევს სრულ თავისუფლებას ნებისმიერ დროს, ნებისმიერ პირობებში მიიღოს გადაწყვეტილება და წარმოება შეაჩეროს დროებით მთავრობის დაუთანხმებლად. ჩვენ ამ კანონმა და არსებულმა კაზუსებმა იქ, რაც არის ამ კანონში, გვაჩვენა რა სირთულეების გამოღება შეუძლია. იზრუნებს თუ არა ჭიათურის მაჟორიტარი დეპუტატი და იქნება თუ არა ინიციატორი ამ კანონში შევიდეს კონკრეტული ცვლილებები, რომ მთავრობის გარეშე კომპანიამ ვეღარ მიიღოს გადაწყვეტილება? დიახ, ამ კანონში, საქართველოს კანონში დიახის შესახებ არის რაღაც ხარვეზები, რომელიც აუცილებლად გასასწორებელია და არა მარტო აქ საკანონმდებლო ბაზის დახეცა, ასევე საჭიროა ლიცენზირების თვალსაზრისით და გარემოზე ზემოქმედების ნებართვების გაცემის თვალსაზრისით. აი ამ სამი კუთხით გარემოსდაცვის სამინისტრო მუშაობს, მაგრამ დასაჩქარებელია ეს საკითხები და მათთან კონსულტაციების შემდეგ ამ საკითხს უფრო კონკრეტულად მოგახსენებთ. ისე მუშაობა ამ ხრივ დაწყებულია, მეც ვარ ამ სამუშაოში ჩართული, მაგრამ ცოტა უფრო სწრაფი ტემპია საჭირო. ბატონო მალხას, კიდევ ერთი შეკითხვა აქვე. კომპანია ასახელებს ორ მიზეს, რის გამოც მან მანგანუმის დროებით, ესე იგი, მოდი ვთქვათ, სპეციალურ რეჟიმზე გადაიყვანა საწარმო და დროებით შეწყვიტა მოპოვებითი სამუშაოები. პირველი მიზეზი უკავშირდება მსოფლიოში მანგანუმის დაბალ ფასს და მეორე მიზეზი, ბატონო მალხას, არის ზესტაფონში ჭარბი მარაგის არსებობა მადნის. ხომ არ ფიქრობთ, რომ ზესტაფონში ჭარბი მადანი გამოწვეულია იმ კოოპერატივების მუშაობით, რომელთა რაოდენობაც ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ 60-მდე გაიზარდა? ალბათ ნაწილობრივ კი, იმიტომ რომ აბსოლუტურად დისბალანსი იყო მოთხოვნასა და რასაც უყურებდით და მე მგონი ყველა, ვინც ამას ჭიათურაში მცხოვრებიც და პროფესიონალის და არაპროფესიონალი, მიხვდებოდა რომ აბსოლუტური დისბალანსი იყო საწარმოს მოთხოვნასა, ბაზრის მოთხოვნასა და პროდუქციის, ასე ვთქვათ, წარმოებას შორის. მე ამის მეწვრილი მეწარმეობის წინააღმდეგი არა ვარ. მხოლოდ თუ ჩავიხედავთ ჩვენ რა ხელშეკრულება გაფორმებული ერთი მხრივ საშუამავლო ფირმასა და ჯორჯია მანგანეს შორის და მეორე მხრივ საშუამავლო ფირმასა და წვრილ მეწარმეებს შორის, შემიძლია ვთქვა, რომ არც ერთი პუნქტი, რაც კი შემოვიდა საშუამავლო ფირმა, არ შესრულებულა. მე მთავრობის წინაშე დავაფიქსირე, რომ ცდელობა კარგი იყო, რომ უკანონო აღკვეთილი იყო უკანონო მოპოვება მანგანუმის, მაგრამ მოხდა კანონის ჩარჩოში უკანონობის დაკანონება და ამ კანონის ჩარჩოთი ისარგებლა ზოგიერთმა, მე ყველა წვრილ მეწარმეზე არ მაქვს ლაპარაკი, ზოგიერთმა წვრილმა მეწარმემ და ეს ზოგიერთები ცოტა არ არის და ფართო მასშტაბი მიიღო იმ უკანონობამ, რის გამოც მივიღეთ ეს ზარალი. არამარტო ეკოლოგიური ზარალი, არამედ ჭარბი პროდუქციის დაგროვება. და კითხვა თქვენ რომ დასვით, რა იქნება 20 მაისის შემდეგ, თუ ასე აღვირახსნილი იქნება მათი ქმედება საბადოზე, კვლავ დაგროვდება ეს ჭარბი პროდუქცია. ეხლა ეს 4 თვე ამ ჭარბი პროდუქციით იმუშავებს ფერაშენადნობის ქარხანა და შემდეგ ალბათ მალე ისე დაგროვდება ეს პროდუქცია და ისე პრობლემები შეექმნება ჩვენს მოსახლეობას და იქ დასაქმებულ მუშა სამსახურებს. ამიტომ ეს კითხვები კომპანიის მიმართ და მისი საქმიანობის შესახებ, მე ჩემო გიორგი, 2007 წლის 1 იანვარს შემოვიდა საბადოზე
კომპანია და 2007 წლის მაისის თვეში უკვე მეც გარკვეული პრეტენზიები მქონდა როგორც საკრებულოს წევს, ოპოზიციონერ წევს და მის შემდეგ ნაბიჯ-ნაბიჯ მობდივართ აი ამ სიტუაციამდე, სადაც ახლა ჩვენ მოვედით, იმიტომ რომ პასუხი გაუცემელია კომპანიის მხრიდან ეკოლოგიური პასუხისგებლობაზე საკითხები, შრომის პირობები და უსაფრთხოება, კოლექტიურ ხელშეკრულებაზე დღემდე ვერ შეთანხმება, შეპირებული ინვესტიციების დიდი ნაწილის არ განხორციელება და ანალოგიური კითხვა მაქვს მე ერთ-ერთი უმთავრეს კითხვა სახელმწიფოს მიმართ, რომელსაც ყოველთვის ვსვამდი, რომ კერძო კომპანიის ინტერესებში ჩარევა გასაგებია, სახელმწიფოს მხრიდან არ არის ესე იგი გამართლებული, მაგრამ აქ დასაქმებული მუშა-მოსამსახურეები გახლავან საქართველოს მოქალაქეები და უპირველესი კითხვა და თხოვნაც მაქვს და მოთხოვნაც, თუ ასე იქნება, რომ დაიცვათ, სახელმწიფო ვალდებულია დაიცვას ჭიათურის მუნიციპალიტეტში მცხოვრები და მათ შორის მუშა-მოსამსახურეთა კონსტიტუციური უფლებები. ძალიან დიდი მადლობა ბატონო მალხაზ, მოგცემთ კიდევ ნახევარწუთს თუ გაქვთ რაიმე თქმის სურვილი, ჩვენ საკმაოდ მცირე დრო გვაქვს იმისათვის, რომ ყველა სტუმართან ერთადერთი მექნება თხოვნა ისე უკვე მთავრობის მიმართ, რომ მე ესე ჩამოვაყალიბებ ამას, რომ სამთავრობო დონეზე უნდა მოხდეს საკითხის მასშტაბური შესწავლა, თუნდაც ეს სამთავრობო დონე იყოს ფორმატი ეკონომიური საბჭოსი, რათა მოხდეს შესწავლა, შეფასება იმ პრობლემების, რომლებიც ჭიათურის მუნიციპალიტეტში არსებობს და დაისახოს ის გზები მიმდინარე და პერსპექტიული გეგმა შემუშავდეს ამ პრობლემებთან შემუშავების. ასევე ჩვენ ვილაპარაკეთ უკვე იმ ხარვეზებზე საკანონმდებლო დონეზე რაც არის და ეს სასწრაფოდ დაწყებული მუშაობა უფრო ტემპებია დასაჩქარებელი და ასევე ერთი თხოვნა იქნება ასევე და რომ ეროვნული კონცეფცია, რომელზედაც მუშაობს გარემოს დაცვის კომიტეტი, ეს არის ეროვნული კონცეფცია, შეიძლება გარემოზე მიყენებული ეკოლოგიური ზიანისათვის ეკოლოგიური პასუხისგებლობის შესახებ მით უმეტეს ამ მოთხოვნას, ამას გვთხოვს გაფორმებული ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების დირექტივები. ძალიან დიდი მადლობა. ტელემაყურებელს შევახსენებ პირდაპირ ეთერში ჭიათურიდან გვერთვებოდა მაჟორიტარ დეპუტატი ბატონი მალხაზ წერეთელი.